მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენი მყოფებით არხზე ბიტ დილერი და მე ვარ მისი წამყვანი გიორგი. როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენს არხზე დაიწყო ახალი ამბების რუბრიკა. შესაბამისად, დღეიდან ვიწყებთ რუბრიკას და ბოლო 24 საათის ინფორმაციას მოგაწვდით მე ყოველდღიურად. და პრინციპში დავიწყოთ ბიტკოინის ფასით. როგორც ხედავთ, ბიტკოინის ფასი აგრძელებს ისევ და ისევ აღმავალ ზრდას. და მისი ფასი მერყეობს ამ ბოლო პერიოდში 10000-დან $10,500 ფარგლებში, რაც არც თუ ისე ცუდი მაჩვენებელია. პრინციპში ექსპერტებიც და ანალიტიკოსებიც თვლიან, რომ ეს არის აღმავალი ტრენდი, ანუ ზრდა სამომავლოდ ისევ გაგრძელდება. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის ფინანსური რჩევა. მე არანაირ შემთხვევაში ანალიტიკოსი და არ გაძლევთ ფინანსურ რჩევას, ამიტომაც გაითვალისწინეთ ეს მომენტი. ეს არის უბრალოდ მოსაზრება, იგი შეიძლება რადიკალურად განსხვავდებოდეს რეალობისგან, ამიტომაც საინვესტიციოდ არ გამოიყენოთ ეს ინფორმაცია. ეს არის უბრალოდ საგანმანათლებლო ინფორმაცია. მოკლედ, მეგობრებო, ამ მომენტისათვის ბიტკოინის ფასი შეადგენს $10,250, რაც პრინციპში საკმაოდ კარგი ფასი არის, თუნდაც იგივე მაჩვენებელთან შედარებით, რაც იყო ერთი წლის წინ. ერთი წლის წინ დაახლოებით ბიტკოინი ღირდა $3,400-ამდე, ასე რომ იმ დროს რომ გეყიდათ, დღეისათვის უკვე საკმაოდ კარგ მოგებაშიც იქნებოდით. თუმცა მოდით ამ საკითხს არ შევეხები, იმდენად რამდენად ეს არის ახალი ამბების რუბრიკა და არა საინვესტიციო მიმოხილვა, და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ეს არის ის ფაქტი, რომ IOTA-ს საფულიდან მოხდა საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხების მოპარვა. IOTA არის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე კრიპტოვალუტა. სამწუხაროდ მას უკვე არაერთხელ ჰქონია ჰაკერებთან პრობლემა. ეს არის უკვე რამდენადაც, მე ვიცი, მეორე და შესაძლოა მესამეც კი. და როგორც გაირკვა, რამოდენიმე ადამიანს კომპიუტერიდან მოპარეს თავიანთი კუთვნილი საკმაოდ დიდი რაოდენობის ეს მონეტები, რაზეც თავად უკვე Twitter-ში ამ მომხმარებლებმა განაცხადეს. ამ ყოველივეს შემდეგ უკვე თავად კომპანია IOTA-მ გააკეთა შესაბამისი განცხადება თავიანთ Twitter-ში, სადაც რეკომენდაცია მისცეს ხალხს, რომ თავიანთი ეს ელექტრონული საფულეები არ გამოიყენონ. იქიდან გამომდინარე, რომ ჯერჯერობით დასადგენი არის საიდან მოხერხდა ეს ოპერაციები, ანუ როგორ მოახერხეს ადამიანებმა თავიანთი კრიპტოვალუტის დაკარგვა. და პრინციპში ჯერჯერობით ეს ყოველივე გამოძიების პროცესშია, თუმცა სავარაუდოდ, როგორც იძახიან ექსპერტები, ეს უფრო თვითონ ადამიანების შეცდომა იყო, ვინც საკუთარ კომპიუტერზე დააყენა შესაბამისად საფულე. მათ არ გაითვალისწინეს ეთყობა რაღაც უსაფრთხოების ნორმები და კრიტერიუმები, და ამ ყოველივემ საშუალება მისცა ჰაკერებს მათი კომპიუტერებიდან თანხის მოპარვის. შემდეგი შესანიშნავი სიახლე არის ის, რომ ბიტკოინ ფიუჩერსებზე გახსნილი პოზიციების მოცულობა გაიზარდა $5 მილიარდს ზევით. ანუ ხალხის ინტერესი სულ უფრო და უფრო იზრდება, ადამიანები უფრო და უფრო მეტ პოზიციებს ხსნიან შესაბამისად ბიტკოინთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, ბიტკოინის ფიუჩერსები დაემატა საკმაოდ დიდ ბირჟებზე, ისეთებზე როგორიც არის ბიტმექსი, ჩინური OKX-ი და ჰუობი. და როგორც ხედავთ, ბიტმექსზე გახსნილი პოზიციები შეადგენს დაახლოებით 31%. ეს არის $1.66 მილიარდის ექვივალენტი, და ანალოგიურად OKX-სა და ჰუობიზე $1.4 და $1 მილიარდი შესაბამისად. მოკლედ, მეგობრებო, ეს ისევ და ისევ მეტყველებს იმ ფაქტზე, რომ კრიპტოვალუტა ისევ და ისევ პოპულარული ხდება ფართო მასებში, არა მარტო ისეთ ხალხში, რომლებიც ინვესტიციებში ერკვევიან, არამედ ისეთებში, რომლებსაც უბრალოდ აინტერესებთ კრიპტოვალუტა. ანუ ესეთი ხალხის რაოდენობა იზრდება და იზრდება, მომავალში რა თქმა უნდა უფრო მეტად გაიზრდება, რაც პრინციპში დამოკიდებული იქნება იმაზეც, თუ რამდენად გაიზრდება თავად კრიპტოვალუტის ფასები. და მე მგონი ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის, როგორც იტყვიან
კრიპტოვალუტა ადამიანთა ცხოვრებაში უფრო მეტად და მეტად შემოდის. კიდევ ერთი კარგი სიახლე არის ის, რომ BRD საფულემ დაამატა თავის კრიპტოვალუტებს შორის მხარდაჭერა კომპანია Ripple's XRP-ის ტოკენზე. ეს იმას ნიშნავს, რომ თავად კომპანია Ripple's ტოკენი XRP მოიხსენებათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტოკენია, მესამე ადგილს იკავებს კაპიტალიზაციით კრიპტოვალუტებში. პრინციპში უფრო მეტად ხელმისაწვდომი გახდება გლობალურ მასშტაბში, ანუ უფრო მეტ ადამიანს ექნება შესაძლებლობა, რომ იგი გამოიყენოს ტრანზაქციებისთვის, ან უბრალოდ გადახდებისათვის. და ბოლო გრანდიოზული პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ Mastercard-ი შეუერთდა blockchain developer-ების კონსორციუმს. ეს არის კონსორციუმი Mousebelt-ი, რომელსაც დაემატა 10 ახალი წევრი. ამ წევრებს შორის არიან ისეთი სერიოზული კორპორაციები, როგორიც არის თუნდაც იგივე Stellar-ი, Tron-ი, Venture-ი და აი ახლა ბოლო პერიოდში ზუსტად ეს 11-თაგან ყველაზე ცნობილები არიან, რა თქმა უნდა, Ripple-ი, ბირჟა Binance-ი, Neo, KuCoin-ი, ეს არის კრიპტოვალუტის ბირჟა ასევე და რა თქმა უნდა Ethereum პროექტი Matic Network-ი. ანუ ეს უყველანი არიან საკმაოდ სახელოვანი პროექტები. მათი მონაწილეობა რაში გამოიხატება ამ პროექტში, ეხლა ვე აგიხსნით, ანუ ეს კომპანიები აფინანსებენ სოფლიოს მასშტაბით სტუდენტების სწავლებას, ანუ ეხმარებიან სტუდენტებს შეისწავლონ ბლოკჩეინი, როგორ გახდნენ კარგი ექსპერტები ამ საქმეში, ბლოკჩეინ დეველოპერები, და მოკლედ ეს ორგანიზაციები თვითონ აფინანსებენ ამ ყოველივეს. და პრინციპში Mastercard-იც შეუერთდა უკვე ამ დიდ პროექტს, რომელიც დაეხმარება უფრო მეტ სტუდენტს იმაში, რომ გახდეს ბლოკჩეინ ექსპერტი, ბლოკჩეინ დეველოპერი, რაც პრინციპში ბევრად შეუწყობს ხელს ბლოკჩეინის პოპულარიზაციას ხალხში და რა თქმა უნდა ბლოკჩეინ პროექტების ახალ ნაკადს წარმოშობს. მოგეხსენებათ, მეგობრებო, თავად Mastercard-ი უკვე ძალიან დიდი ხანია ინტერესდება ბლოკჩეინ ტექნოლოგიით და პრინციპში ეს ყოველივე არც იყო გასაკვირი, იმიტომ რომ ბლოკჩეინ ტექნოლოგია საკმაოდ დიდი მომავალი ელის. თუ გაინტერესებთ კონკრეტულად ბლოკჩეინ თემატიკა, ანუ რა არის ბლოკჩეინი და რატომ არის იგი ასეთი პერსპექტიული, მე შემიძლია გადავიღო ვიდეო. რაც შეეხება თქვენს თხოვნებს, მე აუცილებლად გავითვალისწინებ ყველა მათგანს, მაქსიმალურად შევეცდები, რომ ყველა მათგანი გავითვალისწინო, გადავიღებ შესაბამისად ვიდეოებს, რომელსაც თქვენ ითხოვთ, უბრალოდ ამისათვის არის საჭირო დრო და რა თქმა უნდა ყველაფერს სწრაფად ვერ გავაკეთებთ, მაგრამ აუცილებლად გავაკეთებთ. ამიტომაც გამოიწერეთ, მეგობრებო, არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და რა თქმა უნდა მომავალ შეხვედრამდე.